მოწოდომის მოწვევის საკითხს, რომელიც იყო შემოსული, იგი იურიდიულად იყო არის გაუმართავი, სადაც არის მოთხოვნა როგორც გადაყენების თანამდებობის პირების, ასევე ახალი თანამდებობის პირების არჩევისა, რაც რეგლამენტი და მოქმედი კანონმდებლობით არის დაუშვებელი, თუმცა ასევე თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე და ჩვენ შემოვდივართ ინიციატივით, რომ რიგარეშე შეხვდომა აღნიშნული საკითხების დასარეგულირებლად, ანუ თანამდებობის ჩემი და სხვა კომისიის თავმჯდომარეების გადასაყენებლად, ჩატარდეს 24 რიცხვში. Ხოლო ამ პერიოდის განმავლობაში კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ გაგრძელდეს კონსულტაციები. Საკრებულოს ხდომის ჩატარებას ჭირდება კორუმი 24 დეპუტატი. Ახალი უმრავლესობის ფორმირების შემთხვევაში ჩვენ უკვე 25 ვართ. აქედან გამომდინარე, ჩვენს პრობლემა არ არის ხდომის ჩატარება. ბატონი ზაალის ამ ხდომის თუ არ ჩანიშნავს, ჩვენ შევიკრიბებით და ხდომას ჩავატარებთ, მაგრამ ამას წერილობით მიმართავთ როგორც თავმჯდომარეს, ასევე აპარატის უფროს, რომ მათ უზრუნველყონ ტექნიკური საკითხების მოგვარება ხდომისთვის.